ციგნის კითხვის კლუბი შეიქმნა 4 წლის წინ ლევან ხამბაშიძის ინიციატივით, ის არის სულისჩამდგმელი ამ იდეისა. 4 წელია ეს კლუბი ფუნქციონირებს შეუწყვეტლად. შეხვედრებს მართავთ ყოველ კვირაში ერთხელ ორ შაბათობით 5 საათზე. ამ შეხვედრებზე ჩვენ განვიხილავთ ნაწარმოებს, რომელზეც წინასწარ უკვე თანხდებით. Ამ კლუბის მიზანია, რომ მოხდეს წიგნის კითხვის საერთოდ აქტივობის პოპულარიზაცია, ასევე ამ კლუბის წევრებს წარმოდგენა შეექმნათ როგორც მთავარი ლიტერატურული ჟანრებისა და განშტოებების შესახებ, ასევე კონკრეტული ავტორების შესახებაც. ასევე ეს კლუბი მიზნად ისახავს, რომ ადამიანები უფრო გაიხსნან, პრეზენტაციები უფრო აწარმოონ, უფრო გახსნათ ლაღაც, ასევე სიტყვათა მარაგი გაეზარდოთ და თავიანთი აზრების ფორმულირება და ვერბალიზირება მოახდინონ ძალიან ადვილად.